გამარჯობა მეგობრებო, დღეს გადავიღებ ვიდეოს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ დავრეგისტრირდეთ ერთ-ერთ კრიპტოსავალუტო ბირჟაზე ბაინანსზე, სადაც შეგვიძლია ვივაჭროთ კრიპტოვალუტით, გავხსნათ ანაბრები, დავასტეიკოთ ჩვენი კრიპტოვალუტა და ასე შემდეგ. აქვს უამრავი ფუნქციონალი. პირველ რიგში გადავდივართ საიტზე, ლინკი არის ვიდეოს აღწერაში და შეგიძლიათ იქედან ისარგებლოთ. ვაწვევით რეგისტრაციას. აქ საქართველოს ავტომატურად არის არჩეული, თუ არ იქნება ამ შემთხვევაში აქედან ვირჩევთ. შემდეგ ვუთითებთ იმეილს. აქ ვირჩევთ სასურველ პაროლს, რა პაროლიც გვინდა რომ შემდგომში გამოვიყენოთ. კარგი იქნება თუ დიდს და პატარა ასოებს აურევთ ერთმანეთში და პლუს ციფრებსაც დავუმატებთ. აი აქ ვუთითებთ იმასთან დაკავშირებით, თუ რაიმე სიახლეები და განახლებები თუ იქნება ბაინანსთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი მივიღოთ იმეილზე, თუ გვინდა ეს სიახლეები. ეს მეორე აუცილებლად უნდა მოვნიშნოთ, ეს არის ბაინანსის გამოყენების წესები და პირობების დათანხმება. ვაწვევით create account. შემდგომ გავაგზავნით ეს კოდი იმეილზე. მოგვივიდა როგორც ხედავთ. ამას ვაკოპირებთ და ჩავსვამთ აი აქ. შემდეგ შეგვიძლია გავაკეთოთ დეპოზიტი, შეგვიძლია ვიყიდოთ პირდაპირ ბარათით, საკრედიტო ან სადებიტო ბარათით და ასევე P2P-ით შეგვიძლია გავანაღდოთ და ასე რომ ვთქვათ, მივიღოთ ან გავაგზავნოთ კრიპტო. აქ გვიწერს რომ აუცილებლად არის სავალდებულო ვერიფიკაცია. აი აქ ვუთითებთ პირდაპირ საქართველოს. შემდგომ ეს არის პირველი ვერიფიკაცია, verified plus ვიყენება, როდესაც ჩვენს საცხოვრებელ მისამართს, ანუ ადგილსამყოფელს ვადასტურებთ საბანკო ამონაწერით. აქ შეგვიძლია საბანკო ამონაწერი ავტვირთოთ, სადაც არის მითითებული ჩვენი მისამართი, ან შეგვიძლია ავტვირთოთ რაიმე კომუნალური გადასახადის ქვითარი, სადაც მითითებული იქნება ჩვენი მისამართი. და ეს ქვითარი აუცილებლად უნდა იყოს ჩვენს სახელს. კარგი, დავიწყოთ ახლა ვერიფიკაცია. და აქ რა დაგვჭირდება? ვერიფიკაციისთვის დაგვჭირდება კონკრეტულად ის დოკუმენტი, რომელსაც მივუთითებთ. ჩვენ შეგვიძლია მივუთითოთ ID ბარათი, ან შეგვიძლია მივუთითოთ ჩვენი პასპორტი. აქ ვუთითებთ სახელს და გვარს, აქ ვუთითებთ ქვეყანას, სახელს და გვარს. აქ middle name არ გვჭირდება, აქ დაბადების თარიღს და ვაგრძელებთ. ამის შემდგომ უკვე ვტვირთავთ დოკუმენტს, რასაც მოგთხოვს, რასაც ავირჩევთ, ID ბარათის ორივე მხარეს, პირველ და მეორე მხარეს და პასპორტის კონკრეტულ ერთ გვერდს. ველოდებით დაახლოებით 3-დან 4 საათამდე და იმეილზე მოგვდის შეტყობინება ვერიფიკაციის შესახებ. არსებობს შემთხვევები, кейსები, როდესაც ვერიფიკაცია არის წარუმატებელი და ამის მიზეზი არის ფოტოს ფორმატი, ან ფოტო არ უნდა იყოს აუცილებლად დაკორექტირებული. ფოტოზე უნდა ჩანდეს ყველა მონაცემი აბსოლუტურად და უნდა იკითხებოდეს, რაც მთავარია. აი მხოლოდ ეს არის მარტივი ვერიფიკაცია,
და რის შემდეგაც თქვენ შეგიძლიათ დაიწყოთ უკვე შენახვა კრიპტოვალუტის ყიდვა-გაყიდვა. მოკლედ ამოუწურავი შესაძლებლობები აქვს ამ საიტს. შეგიძლიათ სტეიკინგი დაიწყოთ. შეგიძლიათ როგორც wallet-ი, ანუ საფულე, კრიპტოსაფულე ისე გამოიყენოთ. მოკლედ წარმატებებს გისურვებთ. შეგიძლიათ უკვე დაიწყოთ. შემდგომ ვიდეოებს გადავიღებ იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომლებიც უფრო მნიშვნელოვანი არის. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. რაც შეეხება მომდევნო ვიდეოებს, გადავიღებ კომენტარებიდან და მოთხოვნიდან გამომდინარე, თუ რა გაინტერესებთ კონკრეტულად ბაინანსთან დაკავშირებით და არა მარტო ბაინანსთან დაკავშირებით, შეგიძლიათ მოითხოვოთ სხვა საიტების განხილვა და კონკრეტული кейსები და ასე შემდეგ. ასევე თუ კი ვიდეო საინტერესო იყო და მოგეწონათ, გთხოვთ დაალაიქოთ და გააზიაროთ. გამოწერას არ დაგავიწყდეთ, რომ შემდგომი ვიდეოები არ გამოტოვოთ. კომენტარში შეგიძლიათ დაწეროთ ის თუ რა შეცვლიდით ვიდეოში, ან რა არ მოგეწონათ, რომ შემდგომი ვიდეოები უფრო უკეთესი იყოს და უფრო ხარისხიანი.